სერიოზული კონსტიტუცია. ჩვენ ვიწყებთ საუბარს გიორგი აბაშიშვილთან, ის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსია. ბატონ გიორგი, თქვენს მორიგცელობას რაიმე ტიპის ცვლილებები იქნა შეტანილი ამ პროექტში. უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი გია ვოლსკი გამოეხმაურა, რომ ეს ახალი დაპირისპირების პლატფორმის გაჩენის მცდელობაა და რომ პრეზიდენტის შეფასებები არაკორექტული იყო. თქვენ რას უპასუხებდით მას და შემდეგ უკვე გადავიდეთ ფორმატზე, რა ფორმატში ელოდებით გაგრძელებას დიალოგის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. რაც შეეხება კორექტულობას, ალბათ ჯობია რომ უფრო გარშემო გაიხედონ, ასე ვთქვათ, მმართველი პოლიტიკური გუნდის წევრებმა და გაცილებით საინტერესოდ ბრჭყალებში არაკორექტულ გამონათქვამებს აღმოაჩენენ, ვიდრე ზოგადად წარმოუდგენთ, რომ ამას შეიძლება იყოს. თუმცა ეს იქით იყოს, ეს ნაკლებად სადარდებელია, მიჩვეულები ვართ. სამწუხაროდ სხვა ტიპის ბრალდებებს, მათ შორის აბსოლუტურად მოგონილს, ისევე როგორც ეს იყო ამ შემთხვევაში, ასე რომ ამაზე სერიოზული კომენტარი და ღრმა კომენტარი საჭირო არ არის. რაც შეეხება შეხვედრას პოლიტიკურ პარტიებთან, მე ვფიქრობ, რომ ვიტყოდი ასე, რომ ეს არის ერთის მხრივ გადარჩენის შანსი ქვეყნის იმიჯის საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ დემოკრატიის პირობებში ჩვენ რეალურად ვართ იმ საფრთხის ქვეშ, რომ მივიღოთ ერთი პოლიტიკური პარტიის მიერ შემუშავებული დოკუმენტი, რომელსაც გაცილებით უფრო მაღალი ლეგიტიმაცია ექნება, როგორც თუ მას ჩვენ დავარქმევთ წესდებას რომელიმე პოლიტიკური პარტიის, ვიდრე ეს იქნება კონსტიტუცია, იმიტომ რომ ფაქტია, რომ არ იწერება დემოკრატიის პირობებში კონსტიტუციები ერთი პოლიტიკური პარტიის მიერ. ეს არის წესდებები, რომელსაც პოლიტიკური პარტიები ქმნიან საკუთარ სამოქმედო არეალის, ასე ვთქვათ, განსავითარებლად. კონსტიტუცია, სახელმწიფო მოწყობის დოკუმენტი ყოველთვის იქმნება ფართო კონსენსუსის საფუძველზე დემოკრატიის პირობებში. სამწუხაროდ მართლმა პოლიტიკურმა გუნდმა ეს ვერ მოახერხა, ვერანაირად ვერ მოახერხა, მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის 1000 ვთქვათ პირდაპირ ფასადური პროცესი შემოგთავაზა საკონსტიტუციო კომისიის შექმნიდან დაწყებული, რომელიც სამწუხაროდ ვიწინასწარმეტყველა და სამწუხაროდ ჩვენი წინასწარმეტყველება მართალი აღმოჩნდა, რომ თავიდანვე იყო აბსოლუტურად წარუმატებლობისთვის განწერული ის მოდელი, რომელსაც თავაზობდა მმართველი პოლიტიკური გუნდი საკონსტიტუციო კომისიის სახით, შემდგომ სხვადასხვა ასევე ფასადური მცდელობა დიალოგის კვლავ სრულიად ასე ვთქვათ, უშედეგო აღმოჩნდა და რატომ ხარ დარწმუნებული, რომ ეს მორიგი ფასადის მცდელობა არ იქნება, მით უმეტეს კონფერენციაზე ამის მოდერატორმა გამოსძალა მას თანხმობა დიალოგზე. იცით რა, ყოველგვარი ფასადი ამ შემთხვევაში დასრულებულია, ეხა არის ერთადერთი შესაძლებლობა და ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი სთავაზობს მათ შორის მმართველ პოლიტიკურ გუნდს და ეს არის აი ამ მხოლოდ ქვეყნის იმიჯის გადარჩენის მე ვფიქრობ, რომ ბოლო შესაძლებლობა კონსტიტუციურ საკითხებთან დაკავშირებით და ნახოთ რა განცხადებას აკეთებს ხომ ამაზე ვენეციის კომისია ბატონი ბუკიკიო ხომ ძალიან რთული განცხადებებია ეს მაშინ ვიდრე კონსტიტუციას მივიღებ და მე ძალიან ასე ვთქვათ შეშფოთებით ვუყურებ ძალიან ცუდი ასე ვთქვათ მოლოდინი მაქვს თუ ეს კონსტიტუცია ამ ფორმით იქნა მიღებული მმართველი პოლიტიკური გუნდის მიერ რა იქნება მსოფლიო თანამეგობრობის რეაქცია აი ხო არ გვიჯერებდნენ მაშინ როდესაც ვამბობთ რომ ფასადური იყო და ეს საკონსტიტუციო კომისია ვერ შეძლებდა რეალურად მუშაობას ეხლა მე ვფიქრობ რომ ამ ნაწილს და აღმოჩნდით მართლებ ეხლა ამ ნაწილში როგორღაც უნდა მოხერხდეს შევჯერდეთ გაგვიჯერონ დაუჯერონ ამ პროცესს და წავიდეთ კონსენსუსკენ. კარგი, აი რა უნდა დაგიჯერონ როგორც ხვალ იმართება შეხვედრა. ეს არის ამავდროულად გადარჩენის შანსი მმართველი პოლიტიკური გუნდისთვის. მმართველი პოლიტიკური გუნდისთვის, რომელსაც ამბიცია აქვს დემოკრატიაზე, მათ არ უნდა გადადგან ნაბიჯი ავტორიტარიზმისკენ. და ეს არის მათი ბოლო შანსი. აი სექტემბრის თვე არის მათი ბოლო შანსი, რომ არ გადადგან ნაბიჯი ავტორიტარიზმისკენ. ეხლა პრეზიდენტის შეთავაზება რა არის? პრეზიდენტის შეთავაზება რა არის ამ შემთხვევაში? საუბარია იმაზე, რომ ჩვენვე ვამბობთ, რომ და ჩვენვე ვიჩენთ პირველ ნაბიჯს კონსენსუსისკენ. ჩვენ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ხვდებოდა პოლიტიკურ პარტიებს, მაშინ პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მოდით მივიღოთ გარკვეულ კონსენსუსად ის ნაწილი, რომ ეხლა უკვე ორი მოსმენით არის მიღებული კონსტიტუცია. ჩვენ პრეზიდენტის გუნდი იქნებოდა ეს თუ მმართველი პოლიტიკური პარტიის
პარტიები ყველა ცალ-ცალკე თუ ერთად დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად სხვა უკეთეს კონსტიტუციას დავწერდით, ვიდრე ეს მეორე მოსმენით არის შეტანილი. თან ის მეორე მოსმენითაც როგორ არის შეტანილი, ხო კაცმა არ იცის რომელი ვერსიაა შეტანილი, მაგრამ ჯანდაბას რა ვერსიაც ბოლოს საიძედებს, იმაზე ვისაუბროთ, ხო? ბევრად უკეთეს დავწერთ, მაგრამ არაუშავს, გადავდგავთ პირველ ნაბიჯს კონსენსუსისკენ, ვიტყვით, რომ ეს რაც არის მეორე მოსმენით იყოს ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ ის საკითხები დავამატოთ, ის საკითხები შევცვალოთ, რაზეც ყველა ერთად მთელი პოლიტიკური სპექტრი, მთელი პოლიტიკური პარტიები არიან შეთანხმებულები. არის ეს ჩამონათვალი? არსებობს ასეთი ჩამონათვალი, იმიტომ რომ ანუ თქვენთვის სუფთა ფურცელი იქნება მეორე მოსმენით მიღებული კონსტიტუციის პროექტი და იქ ჩანაწერების არსებობს მთელი რიგი საკითხები, ამაზე თქვენს ეთერში პოლიტიკური პარტიებიც ისაუბრებენ, არსებობს მთელი რიგი საკითხები, რომლებზეც უკვე მთელი პოლიტიკური სპექტრი გარდა მმართველი პოლიტიკური გუნდისა შეთანხმებულია. ეს არის საარჩევნო სისტემა, რომელიც მოიცავს როგორც ბარიერის ნაწილს, ისე პროპორციულ სისტემას გულისხმობს ამ შემთხვევაში, ისე ბლოკების ნაწილს. ეს არის პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევის საკითხი. ეს არის საკითხები, რომელიც აბსოლუტურად ყველა თანხმდება. ბატონ გიორგი, ამის შეცვლა რომ უნდოდეს უმრავლესობას, ის რატომ დაელოდებოდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში რაღაც შეკრებას, როგორც გადარჩენის ბოლო შანსს? თავადაც ხომ ხვდებიან, სად არის შანსი და სად უშანსობა, ანუ თავად რატომ არ იქნებოდნენ ინიციატორები, იმიტომ რომ ასეთი 100 მცდელობა იყო. რატომ გონიათ, რომ ეს ყველაზე წარმატებული იქნება პრეზიდენტის მცდელობა? მე არ ვფიქრობ, რომ ისინი რამეს ხვდებიან, რა არის თქვა ამ შემთხვევაში შანსი, ნამდვილად არ ვფიქრობ ასე, ამ ბოლო პრაქტიკულ ამ 10 თვემ, 9 თვემ მე დამარწმუნა, რომ ძალიან რთულია თქვა, მათ ლოგიკას გაყვე. რაზე ფიქრობენ ისინი, თქვა, როდესაც საუბრობენ დემოკრატიულ სახელმწიფოს მშენებლობაზე ავტორიტარიზმის მეთოდებით, ძალიან მიჭირს მე ამ ლოგიკას გაყვე. აბსოლუტურად სამომავლოდ ვერ გეტყვით რაზე ფიქრობენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ საქართველოს პრეზიდენტი როგორც აქამდე მოუწოდებს კონსენსუსისკენ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პირველად ხდება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ის, რომ ტექსტის შეთავაზება ხდება მმართველი პოლიტიკური გუნდისთვის მათ მიერვე შექმნილი ორი მოსმენით მიღებულ კონსტიტუციის კანონ პროექტზე დაყრდნობით. მათ მიერვე მიღებულში უნდათ ცვლილებები ოპოზიციას, ბატონ გიორგი. იცით რა, იდეალურ შემთხვევაში მათ მიერვე მიღებულში არავის არ უნდა კიდე დამატებით, ასე ვთქვათ, კოსმეტიკური რემონტის შემოტანა რა. იდეალურ შემთხვევაში კონსტიტუცია თავიდან უნდა ყოფილიყო დაწერილი და მიღებული არა ერთი პოლიტიკური პარტიის მიერ, არამედ პოლიტიკური პარტიების მიერ, საზოგადოების წარმომადგენლების მიერ, ხომ? ეს უნდა თავიდან ოპოზიციასაც, საქართველოს პრეზიდენტს, მაგრამ არ გამოვიდა ეს, არ გამოიყვანა მმართველმა პოლიტიკურმა, მოახერხა და ვერ გააკეთა, რისი გაკეთება ჩემი აზრით ძალიან მარტივი იყო, თუნება იყო დემოკრატიის, თუნება იყო კონსენსუსი, მაგრამ არაუშავს გამოვიყენოთ ბოლო შანსი. ამ შემთხვევაში რომელიც თქვენ გაქვთ თანხმობა, ხვალ იქნება შეხვედრა ადმინისტრაციაში, გაქვთ თანხმობა პარლამენტის თავმჯდომარისგან, რომ ის დაესწრება ამ შეხვედრას. არ ვიცი პარლამენტის თავმჯდომარე რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ძალიან რთულია ხოლმე კიდევ ერთხელ მიმაურებს გავსი ტიპის საკითხების პროგნოზირება, იმიტომ რომ ხან საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ რატო არ გვეძახიან შეხვედრაზე, ხან საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ვინ არიან რომ შეხვედრაზე გვეძახიან. ასე რომ ძალიან მიჭირს ხოლმე ასე თქვა ამ საკითხებში გარკვევა, ხან რაღაც ენის ბარიერს ვაბრალებ ხოლმე, რომელიც არ მაქვს, მაგრამ რა ვიცი, მაინც ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ერთი რამ არის აქ მნიშვნელოვანი, ხვალ პოლიტიკური პარტიები. ანუ თქვენ არ გესმით უმრავლესობის ენის? პოლიტიკურ არა მხოლოდ მე როგორც ჩანს, ხვალ პოლიტიკურ პარტიებთან იქნება შეხვედრა და ზუსტად იმ საკითხებზე, რომლებზეც პრაქტიკულად ყველა არის შეთანხმებული, ასევე საკმაოდ საინტერესო საკითხებს სასამართლოსთან დაკავშირებით, უშუალოდ საბჭოსთან დაკავშირებით, ხვალ გავივლით უკვე ტექსტურ, ჩამოყალიბებულ ტექსტურ ვარიანტს, რომელზეც მე ვფიქრობ, რომ იქნება საყოველთაო თანხმობა პოლიტიკური პარტიების და პრეზიდენტის დადანის, რომ სწორედ ეს ვერსია იყოს წარდგენილი ამ შემთხვევაში მმართველი პოლიტიკური გუნდს და ეს არის შესაძლებლობა, აი თუ არ არის შესაძლებელი კონსენსუსი. აი ამით ჩვენ ვნახავთ იმედია ვნახავთ და დარწმუნებული ვარ თითქმის ამაში, რომ კონსენსუსი არის შესაძლებელი. მმართველ პოლიტიკურ გუნდს ეკნება უმარტივესი არჩევანი. ან საბოლოოდ გაიფორმოს ერთპარტიული კონსტიტუცია, ან ამ შემთხვევაში კონსენსუსით მიღებული დოკუმენტი გამოიყენოს მათ. ბატონ გიორგი, თქვენ გაქვთ ადმინისტრაციას აქვს თავისი თემები, ასევე კონსტიტუციაში, მისთვის ტკივნეული თქვენ ახსენეთ უშიშროების საბჭო, ასევე პრეზიდენტის პირდაპირი წესი, ანუ არჩევის წესი. ანუ თქვენც შეიტანთ როგორც ადმინისტრაცია თქვენ ტიპის შესწორებებს ამ პროექტში? პირველ რიგში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პოლიტიკურ პარტიებს თუ პრეზიდენტის გუნდს თუ ასე შემდეგ
ცალ-ცალკე რომ დაეწერათ კონსტიტუცია დარწმუნებული ვარ გაცლებით უკეთეს დოკუმენტი შექმნიდნენ სრულად სხვა იქნებოდა სრულად წვეთება მაგრამ ეხლა ჩვენ ვეყრდნობით რაღაცა შესულიყავით კომისიაში და გეცადათ ბატონ გიორგი ვინ შევიდა და ცადა რა გამოვიდა ფასადურ ასე ვთქვათ მცდელობებს ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებდით სამწუხაროდ ამას წინასწარ მეტყოლებდით და სამწუხაროდ მართლები აღმოჩნდა ასე რომ ეს საკითხი ჩავლია და სამწუხაროდ აღმოჩნდა მართალი ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით სამწუხაროა რომ ჩვენი პოზიცია აღმოჩნდა მართალი მაგრამ ამ შემთხვევაში ძირითადში ბუნებრივია არის ძალიან ბევრი საერთო საკითხი რომელიც პოლიტიკურ პარტიებს აქვს სადაც ჩვენი ხედვაც ერთმანეთს ეთხოვა მაგრამ კიდევ ერთხელ მევარ არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ჩვენი ხედვა სხვისი ხედვა აქ არის მნიშვნელოვანი კონსენსუსი და საკითხებზე შეთანხმება საყოველთაოდ ის რას ფიქრობთ ჩვენ ან რას ფიქრობს რომელიმე პოლიტიკური პარტია ცალკე აღებული კი არა არამედ საერთო ხედვა რა იქნება ასეთი ტიპის საკითხები რეალურად არსებობს და მე დარწმუნებული ვარ რომ შესაძლებელი იქნება ხო დაპატიჟებთ პარლამენტის თავმჯდომარეს თუ ხვალ უბრალოდ შეთანხმდებით და შემდეგ იქნება აქტუალური მისი ჩართვა პროცესში კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს დოკუმენტი მართლა პოლიტიკური დოკუმენტი დააფიქსირა მისი პოზიცია მათ აქვთ ორი მოსმენით ერთპარტიულად მიღებული დოკუმენტი შესაბამისად მოხდება ხვალ პოლიტიკურ პარტიებთან განხილვა საერთო კონსენსუსის საკითხების იმ საკითხებს რომელიც საერთო კონსენსუსის საგანი შეიძლება გახდეს და შემდგომ ეს წარადგინება მართულ პოლიტიკურ გუნდს. კარგი. თუ ვინმე კიდევ ერთხელ თუ ვინმე სურს მართული პოლიტიკური გუნდიდან ხვალ აი ამ ძალიან საინტერესო სამუშაო პროცესში მონაწილეობა დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით რა ჩემი ეთერიდან პატიჟებთ თუ სხვა ტიპის მიწვევა გნებავთ ასე მიიღეთ გნებავთ ისე როგორც გნებავთ ხვალ ძალიან მარტივი საკითხის ჩვენება იქნება როგორ არის შესაძლებელი კონსენსუსის მიღწევა სხვადასხვა განსხვავებული აზრის მქონე პოლიტიკურ პარტიებს შორის ასე რომ ამის ყურება მართულ პოლიტიკურ გუნდს მე ვფიქრობ რომ ჭირდება ბატონ გიორგი მინდა ვისარგებლოთ თქვენი აქ ყოფნით გადაცემა დავიწყეთ ჩვენ თემით რომელიც ახლა გახდა ცნობილი რომ სააკაშვილის ექსტრადირების საფუძველი არ არსებობს ვიდრე სასამართლო პროცესები არ დასრულდება და თქვათ განაჩენი არ იქნება ასეთ განცხადებებს აკეთებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე უკრაინაში ჩვენ მოვისმინეთ ასევე ნაციონალური მოძრაობის მომართვად მიმართვა ხელისუფლებისადმი რომ სააკაშვილს დაუბრუნდეს მოქალაქეობა შეწყდეს დევნა და პოლიტიკურ პროცესებში ჩართვის საშუალება მიეცეს აქედან პირველი თემა უშუალოდ უკავშირდება პრეზიდენტს და მის გადაწყვეტილებას ხომ არ განიხილება საკითხი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში რომ ყოფილ პრეზიდენტს საქართველოს მესამე პრეზიდენტს რომელიც უმოქალაქეოდ დარჩენილი პირია დღეს პრეზიდენტმა კეთილი ნება გამოიჩინოს ან ნება გამოიჩინოს და მას აღუდგინოს ან დაუბრუნოს მოქალაქეობა. მოგეთ მინდა რომ ამ თემაზე მუდმივად არის სპეკულაციები და ძალიან მარტივი განმარტება გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. საერთოდ არსებობს ესეთი უმარტივესი პროცედურა. იმისათვის რომ პრეზიდენტმა დაიწყოს ნებისმიერ პირზე მოქალაქეობის საკითხის განხილვა, ანუ იფიქროს მიანიჭოს თუ არა ამა თუ იმ პირს მოქალაქეობა, საჭიროა პირველ რიგში არსებობდეს ამ პირის განცხადება, რომ მას სურს მოქალაქეობა. მე რომ არ მქონდეს საქართველოს მოქალაქეობა, მე გიორგი აბაშვილმა უნდა დავწერო განცხადება საქართველოს პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის სახელზე, რომ გთხოვთ ბატონო პრეზიდენტო მომანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა. ამის შემდგომ შეუძლია პრეზიდენტ მარგველაშვილს მომანიჭოს ან არ მომანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა. ვიდრე არ იარსებებს ამასთან დაკავშირებით განაცხადი და მომართვა შეუძლებელია ჰიპოთეტურად რაიმე ტიპის საკითხის მსჯელობა. ეს არის ძალიან მარტივი ლოგიკა მთელ ამ პროცესში. ბატონ გიორგი, ასეთი მომართვა რომ არსებობდეს, პრეზიდენტს ექნება მზაობა საკითხი ყოფილი პრეზიდენტის სასარგებლოდ გადაწყვეტოს. პრეზიდენტი ვალდებული იქნება ეს საკითხი განიხილოს ბუნებრივია, მაგრამ ჯერ ასეთი ტიპის მომართვა უნდა არსებობდეს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა გიორგი აბაშიშვილს, ჩვენ ნიკარურუას